თუ შენ ღმერთის გზაზე დადგები. უეჭველად, რა თქმა უნდა, უფალი მოგვიწოდებს, განა უფალი არ გახდა ჩემი მსგავსი? აბა. რაში დასჭირდა მას, რომ კაცად შობილიყო, აი ეს კაცება ჩვენი მიეღო. ამან ესე იგი გვიჩვენა მაგალითი, როგორ ვიცხოვროთ და აი ყველაფერი აქედან გამომდინარეა. და მერე გვითხრა, თუ კი რა თქმა უნდა, სასწაულები ყველაფერი მოგვანიჭა ის აღფრთოვანება თავისი სასწაულებიდან გამომდინარე და მერე გვასწავლა, რომ უკვე თუ გინდათ ჩემნი იყოთ, უარყავ თავითვისი, აღიგე ჯვარი და მომდევნი მეო. აი შენი ჯვარი აღიგე და მომდევნიო. აი ესა თქვა. ეს არის უკვე ნათქვამი ყველასთვის, ნებისმიერისთვის. და აი თუ კი ამას კიდევ გვასწავლიან მამები, რომ ესე იგი როგორ უნდა ვირწმუნოთ, როგორ.